Ასე ქალთა ჩართულობის საკითხზე შეხვედრა გაიმართა თბილისში. Რესპუბლიკური პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრებმა სემინარი ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებისთვის გამართეს. Საუბარი შეეხო კვოტირების საკითხსაც. Ახალგაზრდა რესპუბლიკელები მსგავს შეხვედრებს რეგიონებშიც გეგმავენ. Ნიკური უმცირესობები ეს არიან ადამიანები, რომლებსაც ხშირ შემთხვევაში აქვთ განათლება და პოტენციალი, რომ იყვნენ აქტიურად ჩართულები პოლიტიკურ ცხოვრებაში, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ისინი არ აკეთებენ ამას, განხილული იქნება ისეთი საკითხები, როგორიც არის ქალთა უფლებები, მათი ჩართულობის მნიშვნელობა პოლიტიკაში, ქალთა გავლენა პოლიტიკაზე, ასევე სახელმწიფო პოლიტიკა და გენდერული კვოტირება.